ხო და ეს რა ქვია, იყიდა ამ გამოცდილი მონადირის მეზობელმა იყიდა თოფი. ხო და გადმოუტანა ამას, რომ ანახოს, რომ როგორი კარგი თოფი მიყიდაო. როგორი თოფიაო? მაგარი თოფიაო, კაი თოფიაო. ეს ეუბნება, მარაო მიტანა არა აქვო. ანუ მიზნამდე. ხო, ვერ ვერ შორს ვერ მიაქო. რას ლაპარაკობ, გაგიჟდეს კაცო. ერთი მანქანის ფული მივეციე, რას ქვია შორს ვერ მიაქო. არა გეუნებიო ძმა, ხო ვიზუალურად კაი თოფი და ის არის, მაგრამ რა გინდაო თუ ეფერი მოკალი ვერ მიიტანს. რას ლაპარაკობ კაცო, გაგიჟ. ხო არ გჯერა ჩემიო, ახლა მეო ეს ფაბრიჩნი გილზებს ვერ ვენდობიო. ჩემ დატენილ გილს გამოგიტანო. ჩავდოთ ძმაო მაგ თოფშიო, გადავდგამ 20 ნაბიჯსო, წევიკუზებიო და მესროლეო. მე თუ ერთი ცალი საფანტი მამხვდებაო. არ ვიტყვი არაფერს. მე არ ცოდნია მე თოფი. მე თოფი არ ცოდნიაო ძმაო. ბატონო. შევიდა ახლა ეს სახლში უნდა გამოვუტანო. ეს ზის უყურებს ამ თოფს ბიჭო ეს. შევიდა ახლა ეს სახლში და დაუტენია ნახერხით ის გილზი. ნახერხით დაუტენია გილზი და გამოუტანა. მისა გამამართვიესო და წევიდა თან 1 2 3 4 5 6 7 8 9 მიდის ეს 20 ხო ის ამან დახედა ამ გილს ორი ნომერი აწერია. მოკლავსო ესო. ორი ნომერი ტახს კლავო და ამას ეს რო ესროლო ხომ მოუკალი კაცი მის ეზოში ბიჭო მის ეზოში და აგე რა გვერდზე მწყერი საფანტი 10 ნომერი. იყო და ჩადო ეს 10 ნომერი ამ იმაში თოფში. სუპერ. ახლა მერე ყვება აი ეს იმას გელი ეს ვისაც ვინც გადაგუზული რო არის. მესროლე გამოუშვი ნახერხია ბიჭო იცის უეჭველი ერთი ცალი არ მოგვხვდება. სად არის უნდა? ესე ეს ყვება მერე რომ ამხვთაო ეს. გაიტანა? თან შეხედე 20 ნაბიჯი რანაირია თუ იცი გაშლას რო იწყებს ტყვია კარგად. ყველა საფანტი მე მომხვთაო ყველა რაც იყო იმაში. რომ მომხვთაო. გამევიყე. ნახევარი მეტრო იანკა გამოვშალი თითებით ასე. ასე ვყბოდი. შიგნივ ყბუი ვარ ახლა ორმოში. მიშველეთ. ბრავო. ორი დღე ვიჯექიო დიდ გომშიო. და წყალს ვიმატებდნენ ჩემებიო. ისე მქონდა. კაცი გახურებული როგორ ეს. და წყალს ვისხავდნენ ჩემებიო. ბრავო. ბრავო.